ქართული ღვინო ჩინეთში მიმდინარე საერთაშორისო გამოფენაზე. ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით 30 ქართული ღვინის კომპანია შანხაი 2017-ში წარადგინეს. ღონისძიებას 100,000-ზე მეტი ვიზიტორი, დისტრიბუტორი, იმპორტიორი და ღვინის პროფესიონალი დაესწრო. ჩინეთი ქართული ღვინის საექსპორტო სტრატეგიულ ბაზრად რჩება. მიმდინარე წლის 10 თვის მონაცემებით საქართველოდან ჩინეთში ექსპორტირებულია 6 მილიონი ბოთლი ღვინო, რაც 51%-ით აღემატება გასული წლის ამავე პერიოდის მონაცემებს. ჩინეთის ბაზარი რჩება ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ბაზრად ქართული ღვინისთვის. სადაც ეს ამ გამოფენაზე უკვე 30 კომპანია არის წარმოდგენილი ერთიანი ბრენდის ქართული ღვინის ქვეშ. მაღალია ინტერესი ჩინელი მომხმარების მხრიდან.